Nana არის ciocata uși gurulebi scare și arșeile pe care agați argamodis humero, gostesi. Da, medrovesc rodamit, ești ești pedagog, ești medrovesc haro. Ai sari arvici, ai tugin adamiani mucla, da, vralum, da, ești ristina, am tugin celic hovrebat, fi tomi brzuis. Ai găci nu le iau helpasă bine, arar se văd o helpasă. Mă gândeam că mi-a nădat să arăg vreun cuvânt din. Da, ai tăvdi o discolă și eșic col. Ai năcut Roland, mă da cărgi răgătăt cu adevărat. Uite, vai gurul, am și mi-au luat sau armă mi-au luat sau tare adamiani. Pentru că tăi am visa obrăda, cărda am însă cărgi pedagogia, cărgi adamiani. Ar fi da mea emoțiura, da logicura tăt. Mumawali adam tăubis mihareșvar, cauvel tristam mihariaro, așa lăsă câte, ai așteptit armate bulia da. Mestildo, manai. Și câte colos bicharele, tu cunoști tot. Da, atia care mi-a dorit. Câte o treglilot sau de vise parul, da, pati vise mita. Emoții urată, logicură tvarșe. Da, tvaru, axal taubis, mcardam cerim. Tu rei sunt ce mi-ar fi, ce mi-a ucat ezi. Cosme da, care la pedagogii să facă toloși. Care la, dumne mi-a ucat la ze uares. Eta, roțam, da, tu isam. Să se ceasă cum el ți-am pus, să hamit, ca vreți să hamit. Da, v-aș rupti, da, diliti se mi-a dat, bavșu, așa, copila, romar, ce meniștru, ai racața, ce-i leba, araxan, excursii, spuli, arax, ce-i leba, ai colectivul, s-a luat pe care, ah, le-ți pot șupi, ca ce-am acum din melodie, bine, ai ax. Cușin, rustavul este aici premiera, zâm, au da, vaktan, ce-au acasă și opti tabla scoer și ce-am avut de orisat, mi se cred că a ghișda, v-au șupi, se ți dialogii cu calactiv, tot. Da, ai, hai, ca și tu. Ai, racața, s-a făcut, m-am cumedut pe un dis directoriu, am avut drosta. Ai, ramdeni, bavșui, dami, finanțebia, i ți rom, ți-a sublit, m-am gata. Te Europi să am atunci răgază programe de instalat. Ai că de verti răgază. Mai clar, ugorim nișnolovani ari să mediați gniere bizgan vitareba. Da, iți trudici. Ai echla cu zaliam pe uri proiecte bharta cerile. Da, masă avem de să clu am rav resursat sute. Popularizarea engleziurilor nas care cerdeva. Cartul cerdeva. Sășinul dreșiva. Eski de cealaltă dar atun mezahi anki de mugalate. Eski de cealaltă tema asa sa obro. Da, el răgază să ce cuțe bimatrebe. Ora, ești arki de dagi vreunde bitar, ce gândești? Ergerze nu e drept. Nu e drept cu ala, ce n-ai rețet. Da, rodesat, am din matule, bit mușau, scola și rom, i pavșui, argi ma urebeli, cu spavșui, kino scola și asta e proiectul ca în hoțiel, da, sajaru scola și sam reulu, arau să n-ai interes, să am ce pe uneba, eclesia și în mihedo, i se uneba și în mihedo. Da, cum îți ceclă, mi se pare rugul, răhtebam situații istros. Da, armi da vet că anas gaureba. Proiectul tău cere mai să muti, să muti vați o cere. Și mă uite să spun proiectul, cum scolă și anas gaureb zgare și vei mușa. Pentru că da, erti cele cu cine ce neva. Am uite băbșu de rugor imoc meda. Ai am cu el apel mai că gușina ți se te își co. Să interesul spectacole. Da, mere tău stava tămasu cu capșuri. Ai talian cargat cu cuendrom. Ai interacțiul este elima. Tava, scurie, masavlebilis birocrate, uli autoritate, masavlebilis pironul, zidulul bazit, apuzmebuli motivația, arma, sunt holot, sagnis, nișnulobis, gage bazit, esundac condes, masavlebilis. Ai amasiket, kide, rasakete, progori mokala, kehar, hark, cevis, progori mokala, kehar, saulisatvis, meroca, zalian, tkio, da, home, vitrove, rocraple, chamecera, isi siužeti, da, metkoa, isi rasac, racim tkiva, zalian, ratom armov, Sondar, regața sa nu sondar, imitorul, i se tiheli suplebaminta, romelice, pirații ucesche armoiți cu zda, sanavarduschea, sanavardu, da, mosat zovichea, aricneba, cuaci, cuaci, antirazichea, aricneba, urma,
იგი მორალური სტანდარტით კი არის ცხოვრობს და ჯაკოს სცენარიდან როდესმე დაგვაღწევინებს ახსოვს ისეთი ხელისუფლება მინდა რომელიც ქვეყნის განვითარების ისეთ მოდელს აირჩევს რაც ილია ჭავჭავაძეს უნდოდა ორ სამი დღის წინ სპეციალურად ჩამოვედი ჯანაჯანა მის ჯავახიშვილის ლექციაზე ფსიქოლოგია მოგეხსენებათ და არაჩვეულებრივი ლექცია ჰქონდა რუსული ჰიბრიდული ომის გზავნილებზე და მიზანზე რა არის მიზანი დემორალიზაცია არ არის ქვეყანა დემორალიზებული შიშის დანერგვა არ დანერგეს შიში არ გუშინი არ ვართ არ გადაუფარეთ თავისუფლების მნიშვნელობა და ქვეყნის ევროპული მომავალი ომი გინდა შენ ომი გინდა ამას როგორ გვეძახიან და კიდევ რა თავარია ერთმორწმუნე რუსეთი აი აუცილებლად ალტერნატივა ევროპული მოდელის და ხვალის უკეთესობა და პროგრესული იდეა გაიყინა ერთმორწმუნეობა რომ მე სამრევლო სკოლას ვესწავლი და მორწმუნე ქრისტიანი ადამიანი ვარ მაგრამ ერთმორწმუნეობა პოლიტიკაში არაფერს არ ნიშნავს ამას ვერაცნობიერებენ და სასულიერო პირი გუშინ კომენტარს მიკეთებს თავისუფლებაო ამას ნიშნავს და თან რაღაცა მალანძღაზე და თან შეიძლება ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება ვითომ მასშეცნობილია ჭეშმარიტება თავისუფალია ნაწიმარზე მოსული სოკოებივით რომ არის არტიფოს ოფისები ამოზდილი იმის კუთხევაც რომ უნდება 24 საათი ნაცვლად იმისა რომ და ორი წიგნი არ გაქვს წაკითხული რას ქადაგო გრიგოლ ხანძთელი ასეთი იყო ეს არის გრიგოლ ხანძთელია ჩემთვის ქცევის მოდელი და ილია ჭავჭავაძეა მიცით რა უთხარი არ გეშინიაო რომ გაგეშვა სკოლით ან მე იცით რის მეშინია სამშობლო არ გავაბრასო ერთი მიზეზი მაინც ვიპ თორე ხელისუფლების გაბრაზების მიმართ მაგრამ ორი ყურის პრინციპით აი აქედა ორი ჩემთვის რა არის იცით მთავარი სამშობლო არ გამიბრაზდეს თორე მე და ყველა მიცის რომ ემსახურები ჩემს მასაქვე ქვეყანას და არა ხელისუფლება არასოდეს არ ყოფილიყო მის მასწავლებელი რატომ იწევს ის პედაგოგი იმ რაღაცას რასაც მიწევს იმიტომ რომ რესურსია თვითონ არჩევნების დროს რესურსია და მე რესურსად ვერავინ ვერ გამომიყენა იმიტომ რომ მომავალი და გაშენ წინ და მე მის ქცევის მოდელი და აი მოდი ხო ესეთი ხო ხო მე მგონია ეს მოდელი ანტიგმირი რატომ არის დღეს მასწავლებელი აი ერთ რაღაცა და გავჩერდები აი ის რა ქვია აი რას ვამბობ გურუცო ისე უყვარს პირველობა სხვებს რო გაასრო მე საკუთარ თავს გამოეკიდაო მაგრამ მე ჩემი პირველობა მასთან დავაკავშირე იმ ბავშვის გამარჯვება, მომავლის გამარჯვება მინდა იმან, რომ მიაღწიოს წარმატებას, ბედნიერი თაობა გაიზარდოს, ლაღი თაობა გაიზარდოს და ყველა ჯიბეში მაქვს ხელი ჩაყოფილი. თქვენ არ იცით მე რომ მე ღამით დილით ადრე ვდგები რომ პუფი მოვკერო. რომ წიგნებს რომ ვკითხო ბავშვი რომ წელი ზაფხულის გამარჯვება 30 წიგს წაიკითხავს ახლა ამ ციფრულ ეპოქაში არ არის ეს მნიშვნელოვანი ერთი ბინმე გამოჩნდეს და მითხრას რომ დაგასპონსორებ და ქართულის კაბინეტს შეგიქმნიო რა მოხდება ჩემთვის ხომ არ ვითხოვ აი ჩემთვის ეს ქართულის კაბინეტი მენატრება დილ ადრე ვდგები დილას პუფი რომ ბავშვი კომფორტული სივრცე დავახვედ რომ სხვა სივრცე დავახვედ კი ბატონო ხო ძალიან დიდი მადლობა ძალიან გურული ბიზნესმენი იქნებ გვისმენენ ახლა და მე მგონია მართლაც ძალიან დიდი კი ძალიან დარწმუნებული ასე ტიპი განაზე ხო დაომატებ რომ აი მე მგონი ყველამ დაინახეთ რა საინტერესო ადამიანი და როგორი ვთქვათ შემართებით არის და ასე შემდეგ და უბრალოდ ჩვენ ცალკე მე გვექნება ალბათ ამაზე განხილვა მაგრამ აუცილებლად დავამატებ რომ ჩვენ ახლა ვმუშაობთ გიორგი მრევლიშვილთან ერთად, რომელიც რეჟისორი არის და ნუცა კობახიძესთან ერთად, რომელიც განათლების მკვლევარი არის, დოკუმენტურ ფილმზე, რომლის მთავარი მოქმედი პირიც იქნება ნანა მგალობლიშვილი და მეტ დეტალს და მეტ გაშლას და ასე შემდეგ. რომელიც შეეხება თემა მაინც თემა არის განათლების სისტემა და რეპეტიტორობა და ამაზე ვცდებით. აი ერთი რაღაცა რაზე მწყდება გული, იცით ყველაზე გუშინ წინ რო სიუჟეტის უყურებ ჩემი მოსწავლე მისდევს ერთ-ერთ მინისტრს და ეუბნება მომისმინეო ჩემი აბიტურიენტი ფანტასტიკური ბიჭი აი რომ მოიწვიოთ ნახავთ როგორია მომისმინეო სტუდენტებს უამრავი პრობლემა გვაქვს და შენ მინისტრმა უთქვენ უღრიალე ეხა ამ გადაცემაშიც მაგ მინისტრს მოახსენებ გადაცემაში ამ არ უარგა იმიტომ რომ შინ არს არ უსმენ რა უნდა არ უსმენ ხტები მანქანაში მე რომ შევაქციო ჩემს მოსწავლეს ზურგი ანდა არავის არ მოულოცია ჩემთვის ის ამ ბოდიში მოულოცავს ჩემთვის ის ხუთეულში მოხვედრა არავის არ ერთ მადლობა გურიანიოს და ახალ განათლებას. აი არავის არ შეუნიშნავს. აბა ერთი რა ცუდი რამე ჩამედინა თუ არ დამაცხრებოდა. როგორ არ შეუნიშნავს? მილიონებით მაყურებელი გიყურებთ ახლა. ის მომ აი ცეული რომ გაიცხრის რასაც ძანით, რა თქმა უნდა, მაგრამ თავარია თქვენი მოსავლების დაფასება ამ შემთხვევაში და რა საკვირველია. თქვენ უნდა ნახოთ თქვენ როგორ ბავშვები მოსა ეს არის ჩემ და
15 COVID დამებრძანდა, რა ილოცეს ასეთი არ ვიცი რომ ამ სულეკავის მის სამთავრობო არის და ის მომაკითხა მთელი სკოლა მოვიდა ჯერ სამთავრობოში მე წავიდნენ სკოლაში ბავშვები. კი ბატონო, აი რასაც ამბობდი სოფორო, აი რაღაც კი არის რა ბიზნესმენები არიან და რა ეხმარება ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადამიანები თავის რაღაცა გარკვეულ რაღაც შენატან საკეთებდნენ. კი ხო, თავის შენატან საკეთებდნენ განათლებაში, მაგრამ ისაც გასაკეთებელია ხელისუფლების სისტემის, ის უნდა გააკეთოს სისტემა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამას აკეთებდეს სისტემა ის რომ მაგალითად სკოლა იყოს გამართული, კაბინეტის პრობლემა არ ქონდეს მასწავლებელს, ის რომ არ ციოდეს ზამთარში მისასვლელად ადვილი იყოს ასე შემდეგ ასე. ეს საკითხები საერთოდ ინფრასტრუქტურა რომ გამართოს მაგალითად ევალებეთ პირდაპირ.